ამ ხანაგობების თანადაფინანსების პროექტი ქალაქ გურჯაანში წელსაც გაგრძელდება. ადგილობრივ ბიუჯეტში თანხა უკვე განსაზღვრულია. პროექტი, რომელიც 2022 წლიდან დაინერგა, საცხოვრებელი კორპუსების ამხანაგობების თანადაფინანსებას ითვალისწინებს. ამისათვის მსურველებმა საჯარო რეესტრს უნდა მიმართონ. გასულ წელს ამავე პროგრამით სამუშაოები სამ ბინაში ჩატარდა და 200 000 ლარი დაიხარჯა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია უკვე რამოდენიმე წელია ახორციელებს ბინადმესაკუთრეთა ამხანაგობების პროექტების თანადაფინანსებას. აღნიშნული პროექტი წელსაც გრძელდება და მიმდინარე წელს ამხანაგობების მიერ წარმოდგენილი პროექტების დასაფინანსებლად ადგილობრივ ბიუჯეტში 200 000 ლარია გათვალისწინებული. აღნიშნული პროექტით სარგებლობისთვის ამხანაგობებმა მერიას უნდა მომართონ განცხადებით და წარმოადგინონ პროექტის ხართაღრიცხვა. ამ თანხით შესაძლებელია მოეწყოს სადარბაზოები და გარე ფასადი.